ძმებო, ეხა მე ფეხბურთი უნდა ვითამაშო. მე ვიქნები სოქორ რეიდი და შევეჯიბრები ჩელსის. ჩელსის თუ არსენალის? არსენალს, ხო. არსენალის? რას პროგნოზირებთ ბატონო მისტერ ციყვი? 6-0-ს. 6-0-ს? კი. ზუსტად 6-0 თუ დასვი? 10 აჯიმანიას აკეთებ, იცოდე. კაი. всё, ეგ არის, წავიდა. სოქორ რეიდი არსენალის წინააღმდეგ? ხო. აბა ვნახოთ რა შეუძლია მისტერ გაბრიელს და მე ვიქნები დღევანდელი გამხმოვანებელი კიკინიანი როლანდინიო და გაიჭრა როლანდინიო. უკვე რაღაცა ციყვი უკვე in action. აჰა, კამერა წინ, ვერაფერი. ეს ვინ არის? ვახ, ნახე რა ძელი. ციყვი მიდი შენსკენაა ვარ. მოკლედ 10-0 უეჭველი უნდა დადო, არ გვაინტერესებს, ძმაო, ჩვენ აქ გულშემატკივრობ და იმედები არ უნდა გამგვიცრუო. აჰა. ოპა! წეკ შენ გააკეთებინე თუ თვითონ რაღაც ილახმაჭა? არა, მე ვიცი რომ გავაკეთე. იცი? ოპა, წავიდა. The next. აჰა. ველი გაიჭრა, ოპა. ეს ვინ არის? პელეა უეჭველი. გოლი. ე. რანაირი ჩაუჭერით, არასწორებო. მე მგონი ძალიან პატარა ტაიმები გიყენია, პახორდუ. აჰა, არსენალი რაღაცა ძალიან აქტიურები ხართ დღეს, რა ხდება თო? აჰა, მოატყუა ერთი. ეს უეჭველი ზიდანია, მე ლოტი თავით მივხვდი და გოლი. ო, ბრავო, მეკარე მოწოდების სიმაღლეზეა. აჰა, აბა ვინ არის ეს? ისევ ზიზუ? არა, რა ზიზუ. აბა ზუ? აბა ვინ ზუა მაშინ თუ ზიზუ არა? ზიზუ არ არის ეს. კაი, გავიგე, ნუ ნერვიულობთ მაგის იც თუ არ არის რა კიდე რა. რა ბანძი. ამ ეჩერზე მაგ დაყენებული და ვერ ვჩდები. ყოველთვის ერთი და იგივე ხოდზე არა ვართ მეგობარო და შორიდან მოგიწია დარტყმა. ახლოს რო ყოფილიყავ უეჭველი გოლი იქნებოდა. არა. მაინც არა? აჰა, გოლი. აუ, ის რა მაგრა ახტა ჩემი. ო. აგიღო თუ ააცილა? ამიღო. აგიღო? აგარ შეტევებს აკეთებ. კაროჩე, ჩემი პროგნოზებით 2-0-ს დაამთავრებთ. ნუ ბურთის ფლობა შენსკენ არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროცენტი გაქვს ბურთის ფლობის. აჰა, გოლია. ე. უფრო დებილია პელე ბიჭო. თუ რა დებილი ხარ პელე რა. პელე ყოფილა მაგარი, ესე იგი რანაირი ყოფილა პელე, როგორ იყო ვარსკვლავი თურმე თო? რეებს აკეთებს ამის შეხედე რა. აი ხა აა ზოგჯერ რა გაუგებარ მიმართულებებით აწვდიან ამ პასებს ესენი თო. ჯარიმა? ხო. ვაუ. აგარ მძიმე ჯარიმა დაგვინიშნეს მოკლედ არსენალმა და აცილა. ხაია, აბა რა ბიჭო. ამათ არ იციან კარებთ კი არა და ჯოისტიკთან რომ მისტერ გაბრიელი არ იციან არსენალმა, ტვალის ქაღალდები უსვრიათ, იქ რაღაც ლენტები ყრია. აჰა. ვის ვაძლევ? ვის აძლევს? აჰა. შევ გავუშვი, წინ გავ. კაფუ. გოლი. აა! აი ეს არის გამეორე, მაგარი გოლი. ზიდანმა შეტენა? ხო. გამეორე. გამოიღეთ მაგარი ნახე რა თენა, მაცენა. on the D-pad. There's no stopping that. Thomas Partey. Given away by Arsenal. They're not getting close enough here. Cantona. Oh, what a goal! უაუ! That's a bloody incredible. აი ეს იყო საგიჟეთი, ძმაო. აი ეს იყო საგიჟეთი, აი That's what I'm talking about, my friend. Relatively easy. All he has to do is make the right connection. It's a really good goal. Oh, good defending, just when it was looking threatening. როგორ არის good defending, გარღვია წიყმა. Cantona. Genuine chance. Still problems. დამ მიდი მიდი მიდი. მიდი გოლია შენ რას არა. აკეთებ, ბიჭო? არა უშო, მეკარეა ძმაო, ახლა მეკარე მეკარესი არა. მეკარემ აიღო. წინ იდგა ბურთზე და ვერ აიღო და ვერ დაარტყა. Possession. არა უშავს, ამოგევთ ამასობაში ორ Cantona. პასი, ქუსლი, პენალია, აქ პენალი დაიდება და არა? სალტო. უო, გამეორე ჭიმი. რა ცხრიანი. როგორ რა მოტრიალება იყო, რა ცხრიანი, ბიჭო, რა ჩაატარა ამ გიჟმა, ნახე. Here again, and it's ნახე, ნახე ბიჭო, რა ლამაზი, ოპა. ნახე. მარცხენათი შეაგდო, ბიჭო, მე წავა. წავა. აი ეს იყო გოლი ძმაო, ყოჩაღ როლანდო. თუ როლანდინიო როლანდინიო. როლანდო არ არის. როლანდო არასდროს არ დავაძახ, თორე დაგცემიან ეგრევე. ბიჭო, გადაო. Cafu. კაფუ. Progress here. Good cross into the middle. ოიმე, პელე რა გჭირ შენე? ბიჭო, პელე რაღაც დღეს ვერ არის ფორმაში, თო, პელიტო. მართლა ვერაა პელეტო. 28 კვიზიო, პელიტო. First half comes to an end. მე ხო, დამთავრდა. რამდენით დავამთავრეთ? 3-0. დავაი, მეორე ტაიმში ახლა უპირატესობა გაქვს, შეგიძლია ცოტა ფეხბურთელები წელში არ გაწყვიტო, დაასვენო. რა. Promising looking ball. აი მიეც. Cantona. კენსენა, გოლია. Behind, can he finish? ვა, გოლია. გოლია და 4-0 დაწყებიდან რამდენი წუთის? 3 წუთის თავზე. ვინ გაიტანა? მე. მე არა. დადო და Then the goalkeeper will be so disappointed with this. It's a straightforward სამ ბიჭო მაგარი უხერხული კუთხიდან შეაგდო ძმაო, დაუპასოთ, მაგას დაუპასოთ. მაგას მე ვერ გავიტანდი და შენც ვერ გაიტანდი. მე საერთოდ ვერ გავიტანდი კი არა, გავუგანძოგოდი მე. Pele. გათამაშებები. ო, რა წამოდის გათამაშები. ბიჭო, გულეტ ამხელად მაგა კარგი შლის თამაში. გულეტი სად ხარ, რომელ პოზიციაზე ხარ ბიჭო, ნუ დააბნე ეს ხალხი ბიჭო. მე მგონი ნახევარდაცვაში, ბიჭო რა, ვერ წავარდი. ყოჩა. For the man in goal. სად არ, ნუ კაი, გულეტი, გულიც გატანე ერთი გოლი ჩაიყვანე რა. Pele. არ მოდის ე? პელე, აი ცო, წაიყვანე. Goes on past the defender. And they want to see გოლი. a shot here. აუ! Got plenty of that. ე, რუტ რა. ძალიან მაგარი იყო რუტ გულიტი. მაგის თამაშებს უყურებ ხოლმე ჩაწერა. რუტ გულიტ? რუტ გულიტი, მე მგონი ჰოლანდიელი იყო? არა. აბა? ვან დაიკი საიდან არის? Away with this. ვან დაიკელი ყოფილა ესე იგი. Taking this on. ბიჭო, ამაც ე, მოკლედ გულიტი არ გაახარეს რა. აი, ეხა თავით გულეტს ჩაუწოდებ. თავით ჩააგდებს ეხა ნახე ბიჭო. ნახე თუ არ შეაგდებს ქოთანით. ქოთანი ბიჭო. მატრაკელა მაინც გექნა. For a corner. ოპა, ნახე რა ჩაუჭრა. აი თავზე ის რაღაც ოქროს ფერი რო ინთება ხოლმე, რას ნიშნავს? თავზე ოქროს ფერი. Ronaldinho. რონალდინიო და აა რა მოლოდინელი დაურტყა? Corner kick played in. Unable to find anyone with აქედან, აქედანვე ბიჭო რა მატრაკელა. ბიჭო, არც კი. აა, ჯამირა იყო ნამდვილად ეხლა. ჯამირანი. ჯამირანი იყო. ამირანი არ ყავთ დღეს, გუშინ რა დღეში იყო? არა, ამირანა. ვა! ვინმე მეთქი გავიდა გოლი და არა ძმაო, გოლი არ გაატანინო, სრული უპირატესობა გაქვს 4-0-ს ანგრევ. კაროჩე 6-0-ს უეჭველი ამთავრებ რა, მე ფსონი დადებული მაქვს 6-0-ზე ძმაო. თუ მოვიგე ათაჯიმანიას აკეთებ, არ მაინტერესებს. ანუ 6 გოლი თუ გაიტანე, ათაჯიმანიას აკეთებ. კიდე 6? არა, მთლიანობაში 6. ნუ ეს გოლით უნდა დაამთავრო ყველა ვარიანტში. საიდან გაუჭიმა რა? აი არა უშავს, არა უშავს. აუ, მიყვარს შორიდან დატყვევილი, მაგრამ ესენი მაზავენ და არ მახარებენ არა. ბიჭო, ალბათ ძლიერად არ ტყმევინებ რა. ძლიერად არ გაჭიმულს არ ტყავს. Jesus. ჯიზო, ჯარიმა, გააგდებენ უეჭველი. არა, ყვითელი. გოლით ესე იგი გოლი ხო ვერ გაგაგზო, ყვითელიც აი კიდე რა. დაიყო რა ძმა. სახიფათო ჯარიმა მეგობრებო და კარში არ გაუშვე, ჩაჰკიდა მეკარე ადგილზეა, მაგრამ წაბლიყვირდა და გადააგდო ჩვეული პასი. ვინ არის გულიტი ადგილზეა, ფორმაშია, მოკლედ ნახევარ დაცვაში გულიტი ნანა რაღაცა გააქტიურდნენ, თო მე მგონი ესენი შენ ორ გოლს აღარ გაგატანინებენ? აა გულიტი. კი, გამატანინებენ. წინ სამკუთხედი. აი ეგ არის, ეხლა ლამაზად გააკეთე. ნელა ტემპი დაუგდე, შეაგდე. დაარტყა. ჰა! უჰუ! 5-0. არსენალი თქვენს თვალწინ ფარჩაკდება მეგობრებო და გამფარჩაკებელი ბატონი მისტერ ციყვი გაბრიელ ლობიანი. ეგრე. ციყი მისტერ ლობიანი გაბრიელ. ოპა, high level my friend. That's really cool. Yeah. აჰა. აბა რა, ბიჭო, ჯოისტიკი უჭირავს მისტერ გაბრიელს. აა, ჯარიმა. ჯარიმა გააგრძელებინა, ბიჭო, მაინც ამათი იყო, რა პონტში უწყიდავ თამაშს. ჰაჯი, რა არასწორი ხარ, ე? შენ ხო არ უბერავ. აი, ოპა. აა, ფანტების დრო, ვა ბიჭო, საჯარიმოში. მე მგონი პირველი დარტყმა მინდოდა იქით, მაგრამ არ არტყავდა. პირველი კუთხურია შენ კართან. უყურე, კონცენტრაცია ბურთზე. ვაუ, ზაო, მეკარე, ზაო. მეკარე მგელია ჯერჯერობით. მეკარე მგლობს ჯერჯერობით და კიდე კუთხური. სამი კუთხური ზედიზედ. მოკლედ მეტი კუთხური წამოვიდა მეგობრებო და წავიდა. შმაიკელი დგას კარში. მისტერ შმაიკელი. ოპა, წაიღო. ნელა, ბიჭო, გოლკიპერს წესრი არ მოიგეცდი? აი ეგრე გაუგდე სამ. ჯარიმა, აი და წითელი. ყვითელი. შევჩენკო? შევჩენკო დააჯერე. შევჩენკო. აბა ვინ? ზინჩენკო. ზინჩენკო. ნუ ეგეც უკრაინელი იქნება ან პოლონელი. Oh, yes, please. There aren't many who'd even try that. Oh, good. გოლ! რატომ ვერ გამიტანა ბიჭო? აა, შეტენე გოლი? რა ტრიველა ამას უყურე. რა გააკეთე? ვერ დავინახე რა, ტონის ისტერიკებს ვაწინარებ. ჩავაგდეთ. You can't take anything away from the movement and the calm finish. It's a really nice goal. დაიბანა მეკარე. მეკარე ფარჩაკენცო. Or maybe not as they continue to dominate. აჰა, ჯარიმა, თქვენ ყარ უბე, ოპა, ყვითელი. რა დაგავხაროთ ყვითელი რომ მიიღო? ბიჭო, უნდა რავი ხა ფეხბურთია ძმაო, ყველანაირ წარუმატებლობა უხარია. მარტო არის რობერტო. რობერტო, რა მაგივიდა რობერტო? აა, ეს შეტევა, აა. I'm so impressed with how well they've kept the ball. The work rate's been excellent. They win it back quickly when they lose ოპა, ცვა, ესე იგი თავის გოლი რონალდინომ გაატანინე გოლი? კი, კაცო. ჰატრიკი შეასრულა მე მგონი. Nice hit, just unlucky that he can't finish. აჰა, არსენალი მოკლედ მაგრად ფარჩაკდება 6 გოლი. Sloppy in possession from Arsenal. Lovely ball, could be a chance. გოლი. ოა, ყოჩაღ მეკარე. Good save, good save. I like it, I like it. მკვდარი ბურთი მოსხნა. Stops an almost certain goal there. გოლი. აა. Right into the goalkeeper's zone. ეს შავი კაცი, ეს შავი მე. აუ, მაგათ რუდგულიტი უბოლოდ ასრულებს თამაშს. არა უშავს, არა უშავს გულით. შენ არ ინერვიულო, ჩვენ ვიცით რომ შენ ჰაი ლეველი ხარ. თუმცა ამ ეტაპზე არ გაგიმართლა მეგობარო და დამატებითი მეორე წუთი და კაი, მეშვიდე გოლი? ვნახავთ მეშვიდე გოლს მეგობრებო? არ ვიცით, ნახოთ, ნახოთ. რატო ვერ ნახავთ? წინ გაქვს ორ წუთ ნახევარი, რა მოხდა? What are your thoughts, Sue? დამთავრდა ტაიმი. მორჩა? ხო. დამატებითი არ ამოწურულა რა. ვა, გილოცავთ, მოვა, 6-0 გეგმა შესრულებული 10 აჯიმანია შენზეა, ბრავო. მოდი ეხა ავიზარდ. გაბრიელმა არსენალი ჩალეცა, წავიდა. დაიცადე, ბარემ ეგეც გადავიღოთ. დაიცადე. 3. წავიდა 10 აზიდვა. 1 2 3, გელი ხარ, 4, ისუნთქა, 5, 6, 7, 8, 9, 10 და 1 მამის ხათრით. ერთი დედის ხათრით. ერთი დების ხათრით. აუ, ისე, კაი. მაგარი ხარ ძმაო, გავაფარჩაკე 6-0. მგელი ხარ რა. ცხოვრებაშიც ეგეთი წარმატებული ყოფილიყავი ძმაო რა..